კასტინგი გრძელდება. და ახლა ბეც დავით თათოშვილიც ის. მას სკოლაში უკვე მოიპოვა აღიარება. Da akhla sakutari nichis farto sazogadoebistvis gatsnoba surs. Gamarjoba va, patara katsi gamarjoba. Gamarjoba. Mogesavnobi gagotsani? David Tatushvili. Shegine gamisho kheli. Ragat khela. Ra una agatna imghero itekot ra una gagetba. Me shemizla gamovitvaro nebismeri tskhis kvadrati zepirat. Oi ras. Anu nebismeri tskh shemizla gamovral tavish tavze, magram dghis shemovfarklebi 23 shna ritskhvit. მე მაქვს ჩემი გამოსათვლელი ფორმულა, რომელიც არავინ არ იცის, თვით ჩემი მათემატიკის მასწავლებელმაც კი. ხბევ ჯერ ვთქვიათ, რომ გამემჟღავნებინა ეს ფორმულა, მაგრამ მე საიდუმლოდ ვინ ხავ ეს. როგორ მომანიშნებს ეს? მე მეცადინეობისთვის ძალიან ცოტა დრო მჭირდება. ვუნდერკინდია უამბობენ? აინშტაინის მეძახია. აინშტაინის გეძახია? რას აინტერესებს? ისე იგი ჩვენ ყავს აინშტაინი ნიჭიერში. Da modi nakho dagvit dagvitkitse is romas Einsteini khan. Aba midi scenaze. Gamarjobat. Au nakhaze. Khma kargi khonia. Shen tsifrebs nakhe rogori tvlis. Ra khvia? David Tatoshvili. Da rasaketeb David. მე შემიძლია გავამბრალო ნებისმიერი ძღვი თავის თავზე. მე შევამოწმებ ამბიც. ა გადავამოწმო? ხო. თქო თითორმა დამისვა თითორი ძღვი. 43. 53? 53. სწორი პასუხია. სწორი პასუხია. 1000 8 შემახედე 49 ისტორია. აი მეც და სორი. ვა, რა მაგარი. აჭაღდათო. რა პრიკოლი, აბა მიდი კიდე. აი, შემდეგ რა შეიძლება? სამნიშნა შეიძლება? ორნიშნა გავიკეთ. სამნიშნა შეგიძლიათ? დიახ. 127. 127. 27. გავამბრალოთ. და სწორი პასუხია. მიდი. და სწორი პასუხია. და სწორი პასუხია მომწონს. 16000. შენ გენაცვალე. 129. ოჩა, ვინახარ შენ, კაცო, ვინახარ, გამაგებული. კიდე? სა 4 ნიშნა შეიძლება? ჯერალ. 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 დათო 60 ნიჭი როდესაც ესეც შეგიძლია ესეთი რაღაცების გამრავლება ეს ცხოვრებაში ძალიან გამოგადგება მაგრამ რა შეიძლება პროექტს ნუ აქ არის მეორე ტურის ფაქტორი რითი შეიძლება დაკავდე მართლა ძალიან დასაფასებელია როდესაც ესე კარგად ეცი მათემატიკა მაგრამ ეს არ არის ის ნომერი რომელიც შეიძლება ტელევიზიით იხილო ყურებადი მე მგონი ნაკლებად არის გეგა სობო მართალი გითხრა, მიხედე მათემატიკას ამ შოუებს შეეში, უფრო გამოგადგება. ამიტომ მეგეუბნები არას. სამწუხაროდ მეც უნდა ვთქვა არა. მეც ვიტყვი არას. მადლობა, არა და სამწუხაროდ ვერ გადახვედი შემდეგ ტურში. სამიერა ვერ გადავიდა მეორე ტურში, თუმცა აუცილებლად გადავა შემდეგ კლასში, მე კიდევ შემდეგ კლასში, მე დაამთავრებ სკოლას და იქნება უფრო მაგარი მასალა. ჩვენ გამოწვიდეს. ნამდვილად სწორი პასუხები იყო გაოცებული. მე ეს აღარ მინდა თიკა და დავიტოვე პირდაპირ აინშტაინას. ჩვენ დამარჩები შენ? მათემატიკურ ნიჭის ხავ ძალიან ვაფასებ. დათო ალბათ სახში გააგრძელებს მეცადინეობას. შემდეგი კონკურსანტები სკოლის მოსწავლეები არიან. თუმცა მათემატიკას ცეკვა ურჩევნიათ. ეს არის ანსამბლი ვორტექსი, შევეცდი ნიჭიერი ბავშვების შემეკრება. სულ არის 22 ბავშვი. სასწავლო სკოლის მოსწავლეები არიან, ესე შეგნებულად და მიზანმიმართულად მივის სწრაფი წარმატებებისკენ. გამარჯობა, გამარჯობა. უი. იქი და სანამ ჩვენ აქ არ მოვჩვენთ, იქ არ დამთავრდება. ხელმძღვანელი ხართ თქვენ რა თქმა უნდა. აბა ბავშვებო, მიდით თუ დაეტევით ამ სცენაზე. ხო და მეორე სცენას მოვადგამ. გამარჯობა, ბავშვებო. გაგვეცანით. ჩვენ ვართ ასაბლი მიქსი. ჩვენ ვართ ასაბლი ვორტექსი.
ვერ გამიგე რომელი ხართ ახლა თქვით. Vortex-ი. ნაწილი მიქსია, ნაწილი Vortex-ი. Vortex-ი, რას ნიშნავს? Grigals ნიშნავს ინგლისური სიტყვა და ნიშნავს Grigals. და რა უნდა გააკეთოთ ახლა? უნდა ვიცეკოთ უცხოური ცეკვა dance mix-ი. ა, mix-ეკვა არის mix-ი და სახელია Vortex-ეკვა. ა, ამაში აერია. დავიწყოთ. რაღაცა არ მეყო ამათვის აპლოდისმენტები და დარბაზი რატო ებაშება. აი, კარგია! ეხა ყოველს თანაბრად შეხვდა. ამ ნომერში რთული არაფერი არისო, გარდა ერთი რაღაცისა, რაც იყო სინქრონი, რომელიც თქვენ გამოგივიდათ არაჩვეულებრივად, რაც ნიშნავს იმას, რომ კარგად იმუშავეთ და ბევრი იმუშავეთ ამაზე. ეგ არის ყველაზე რთული, აბარა? მიიღოთ გადაწყვეტილება, თუნდაც არ გავგიგოთ, გამოცვალეთ მუსიკა. ნინო, გამოცვალოთ, არ მოეწონა. მუსიკა ხო? ეს მუსიკა საშილად არ მიყვარს. მაგრამ ბავშვების შესანიშნავებია, მე თამამად ვამბობ ეს. ერთი კი? ერთი? აი მუსიკა დატოვეთ, რა გეხვეწებით. აი ხა, ახო ბავშვები გამოცვალეთ. და მაშინ თამამად ეთქვი ის. არა, ისედაც ვამბობ ის ბავშვებო თამამად. ორი კი. და მესამე. სამივესგან კი გაქვთ. ეხა მოუწვით აქედან ყველა. არა. გადახვედი შემდეგში. Vortex-მა ქორეოგრაფის იმედი გაამართლა. მხიარულმა ბავშვებმა სცენაზე იღბალი შემოიტანეს და მათ შემდეგ ნიჭიერის სცენაზე საქმე ძალიან კარგად წავიდა. აბა გაგვეცანით ვინ ხართ? ჩვენ ვართ ჯგუფი ლათინური რითმები ბათუმიდან. ძალიან ლამაზები ხართ გოგოები და ბიჭები ხართ ძალიან პატარები. მე ეს რა კავშირშია ერთმანეთთან, მე საერთოდ ვერ მივხვდი. ეგრე გეთქვა, რა, ეგრე გეთქვა. გადახვედი შემდეგ ტურში. მეორე ტურში გადავიდნენ ფიგამანოები. ჩარეჩკარა. ამეთ ქარა ბიჭებმა მაკოცონ. მე გოგოებმა. აი ესე. ბაგა ბაგა. გეუნები შემდეგ ტურში. გაგვეცანი? ნინია როხვაძე ვარ. და საიდან ხარ? ნელი სალაძის სახეობის მხატვრული ტანაჯიშის აკადემიიდან. კაი, საცხოვრო. ნუ ცუბიძეზე. მაგარი ბავშვი. პირდაპირ კი უთხრათ რა ამბობს. ტურში გეოდებით. მოდი მე გეტყვით ის. მეორე კიც გაქვს.
ეს მოძრაობები არ ვიცი, მაგრამ მე სამ ეკიჩემ. ბედნიერი დარბაზი, ბედნიერი ხალხი, ბედნიერი ჟიური. შენ რა გადაგემართა? არაფერი, ძალიან ემოციური ხდები ხოლმე, როდესაც ყველა ბედნიერია და არ ვიცი. მოდი ნახოთ, შემდეგი კონკურსები თუ გავა დარბაზი და ბედნიერი. მე ამის ძალიან დიდი მეტი. შენ თავი ხელში აიყვანე. დაბა. ნამდვილად ემოციური დღეა. სულ მალე სცენაზე კვლავ ორიგინალური ნომერი შესრულდება, რადგან ჟიურის წინაშე წარსადგენად ადამიანი კაუჩუკი ემზადება. მე ვარ დავით პატარაია, გახლავართ ადგილობრივი თბილისელი, ვარ 55 წლის. საერთოდ მე გახლავართ ორიგინალურ ჟანრის მსახიობი, იოგას ვასრულებ, კაუჩუკის ნომრებს. მუშაობ 10 წელიწადია თურქეთში, იმიტომ რომ ეს საცირკო ხელოვნება ვაჩვენებს ქართველ მაყურებელს და შეგვაფასონ ჩვენმა მაყურებელმა. არა იმიტომ რომ ასულები ვიყოთ იქით, საყვარელ და ეს ის ახალი მოგვაწევდეთ. მე მინდა ჩემ საქართველოში დავიყოთ. გამარჯობა. გამარჯობა. გაგვეცანი თუ შეიძლება? მე გახლავართ დავით პატარაია, საცირკო ხელოვნების შემსრულებელი, ადამიანი, კაუჩუკი, ადამიანი, იოგა. და შემოგთავაზებთ აკვარიუმის ნომერს. აკვარიუმის ნომერი რაში მდგომარეობს? ეს არის 50-50-ზე აკვარიუმი. ამ აკვარიუმში უნდა ჩავჯდე მე და შემდეგ იქიდან ამოვიდა. ხოთ. ანუ წარმოგიდგენია ესე იგი რა პატარა ფანჯარაში შეიძლება რომ შეძრე? თავი და დანარჩენი ტანი საწავივე. ბატონო დავით, უდავოდ ნიჭიერი ადამიანი მზადდები და უდავოდ ძალიან ბევრი ნამუშევარი გაქვთ და განსაკუთრებული ნიჭიერი ეს, იმიტომ რომ ეს არა მარტო მუშაობაზეა, არამედ უნარზე და შესაძლებლობაზე. ბრავო. დიდი მადლობა. არაჩეულებრივი იყო, ეს იყო ძალიან სანახაობრივი ნომერი და მე მგონი ნამდვილად ის რაც ჭირდება ამ პროექტს და თქვენ ხართ ძალიან ნიჭიერი. ძალიან დიდი მადლობა. ბატონო დავით, კარგი ნომერი იყო ძალიან, მე მომეწონა, მე ჩვენ გადაწყვეტილება მივიღოთ ხო? ნიტო არა. თამამად, თამამად ისვამო. ერთი თამამი კი. ერთი თამამი კი არის. დაფა? გუერთები ვანოს თამამად ვამბობ ფასელე ის. ჩვენ გავ სამი კი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, თქვენ დიდი მადლობა მაყურებელს. აკაცენდებოდეთ. დაფა. სამი კი. სამი კი.
ხოლმე ორი ქუში გადაგა.